Сюда покопайте пару раз. Ფიტოპისალ მინდა მოგესალმოთ. მინდა დიდი მადლობა. ყველაზე მთავარი ახლა რაც არის გასაკეთებელი ის რომ 43 დღეში უკვე პრაქტიკულად ჩატარდეს საპარლამენტო არჩევნები და საქართველოს ყავდეს არჩეული ლეგიტიმური პრეზიდენტი, არჩეული უკვე სრულყოფილი ვადით, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ ქვეყანა უნდა გადავიდეს ნორმალურ კალაპოჩში და ნორმალურ რეჟიმში. ცხადია, მეც თქვენს ალბათ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეს 43 დღეც მეტნაკლებად ნორმალურ რეჟიმში ვიმუშაოთ, მაგრამ როცა მოსალოდნელი არის საპრეზიდენტო არჩევნები, მით უფრო ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები და ამავე დროს და სიტყვას მინდა კიდევ ორიოდე სიტყვა გითხრათ, მე მინდა გთხოვოთ. მე ვიცი და თქვენც ალბათ საქმის გულში ბრძანდებით, რომ გარკვეულ ადგილებზე გუშინ განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში იყო მცდელობები, ასე ვთქვათ, ძალისმიერი მეთოდების გამოყენებისა, იგივე გამგეობების შენობებში, იგივე სხვა დაწესებულებებში, მაგრამ ჩვენ გუშინვე შევეცადეთ, რომ აღგვეკვეთა მსგავსი მოვლენები, ჩვენ გუშინ შევიკრიბეთ სპეციალურად ბატონ თედოსთან, უშრობის საბჭოს წევრებთან ერთად, ვიმშელეთ ამ საკითხებთან დაკავშირებით და იყო აბსოლუტურად კონკრეტული დავალებები გაცემული იმასთან დაკავშირებით, რომ არანაირი ექსცესები არ მოხდეს.